საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის პირველი ფორუმი საქართველოს პრეზიდენტმა გახსნა. პრეზიდენტმა ფორუმის მონაწილეებს სიტყვით მიმართა და აღნიშნა, რომ ასეთი საქმიანობა ხელს უწყობს ქართული კულტურული მემკვიდრეობის გაცოცხლებას. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის პირველ ფორუმს თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტი მასპინძლობდა. ფორუმის მიზანი ძეგლების დაცვის თვალსაზრისით საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება და მათი ჩართულობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წარსული არ არის წარსული და წარსული თუ მხოლოდ წარსულში რჩება, ის უკვე ნახევრად მკვდარია და ეს გაცოცხლების მომენტები ახალგაზრდებისთვის, ბავშვებისთვის, მთლიანად საზოგადოებისთვის არის არაჩვეულებრივად მნიშვნელოვანი და მართლაც სიცოცხლის მომცველი. მუნიციპალიტეტებს აქვთ წარმოდგენილი თავისი კულტურული მემკვიდრეობა, რომ ყველამ ნახოს კულტურული მემკვიდრეობა რას წარმოადგენს და აგვაქვს საგანმანათლებლო ასე ვთქვათ სივრცეები, ის დიდი პროექტები, რომელიც მიმდინარეობს კულტურულ მემკვიდრეობაში საქართველოს მასშტაბით, არამატერიალური, მატერიალური, ასე რომ ძალიან ფართო მასშტაბიანი ღონისძიება. კულტურული მემკვიდრეობა მთელი ჩვენი რეგიონისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რეგიონში ძალიან ბევრი ეროვნული მნიშვნელობის ძეგლი გაგვაჩნია. ჩვენი მიზანია მათი პატრონაჟი და მაქსიმალური ჩართულობა მათ აღდგენაში, იმიტომ ზოგიერთი მათგანი მართლა რთულ მდგომარეობაში არის.